მოკლედ, მივადექით რობერტ გრინის ძალაუფლების 48 კანონის ფინალურ ნაწილს. დღეს ჩვენ ჩაუღრმავდებით ყველაზე დახვეწილ, ყველაზე ფსიქოლოგიურ კანონებს. იცით, თუ აკამდე უფრო უხეშ ძალასა და პირდაპირ სტრატეგიებზე ლაპარაკობდით, აი ახლა უკვე გადავდივართ ჩრდილების თამაშზე. დამიჯერეთ, ეს თამაშის ყველაზე სახიფათო და ამავდროულად ყველაზე საინტერესო ეტაპია. და იცით, აი ეს ციტატა ვფიქრობ შესანიშნავად აჯამებს ჩვენი დღევანდელი საუბრის მთავარ აზრს. ძალაუფლება თავის უმაღლეს ფორმაში უბრალოდ შინაგანი დისციპლინის ხელოვნებაა. ანუ ეს არ არის მხოლოდ სხვების მართვა, არა. ეს პირველ რიგში საკუთარი თავის კონტროლია. და სწორედ ამ იდეას გავყვებით დღეს ბოლომდე. კარგი, მოდით სწრაფად გადავხედოთ, რას გავივლით დღეს. დავიწყებთ ძალაუფლების ფინალურ ეტაპით. მერე გადავალთ აღქმის თამაშებზე. შემდეგ ვნახავთ, როგორ იმართება სხვების გონება. მერე კი საკუთარ თავს მივხედავთ. ანუ საკუთარი თავის სტრატეგიას განვიხილავთ და ბოლოს ყველაზე საინტერესო ნაწილი. უფორმო ძალაუფლება. კარგი, მოდით ჩავყვინთოთ. გრინის წიგნის ეს ბოლო ნაწილი, იცით, მთლიანად ფოკუსირებულია ფსიქოლოგიურ манипуляციაზე და არა რაღაც უხეშ ძალაზე. აქ თავარი კითხვა ისაა, როგორ მოიგო ბრძოლა სანამ ის საერთოდ დაიწყება. პასუხი კი სტრატეგიულ მოთმინებასა და რაც ყველაზე მთავარია, ადაპტაციის უნარშია. მივადექით მეორე თემას, აღქმის თამაში. აქ ხომ თავარი ის კი არ არა, რა არის რეალური, არამედ ის თუ რა ჩანს რეალურად. დაფიქრებულ ხართ, როგორ შეიძლება მართოს სამყარო უბრალოდ იმის კონტროლით, თუ როგორ აღიქვამენ სხვები. აი ამაზე ვისაუბრებთ ახლა. აი მაგალითად 21 კანონი, მართე არჩევანი. ეს სტრატეგია მართლა გენიალურია თავისი სიმარტივით. იცით, საუკეთესო მოტყუება ისაა, როცა მსხვერპლს გონია, რომ სიტუაციას თვითონ აკონტროლებს. თქვენ მას თავაზობთ 2 ან თუნდაც 3 ვარიანტს, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ყველა ეს ვარიანტი თქვენ გაწყობთ. ზუსტად ისეა, როგორც ჭადრაკში ჩანგალი. მოწინააღმდეგე საითაც არ უნდა წავიდეს, მაინც აგებულ პოზიციაში რჩება. გადავიდეთ 22 კანონზე. დააკვირდით ამ შედარებას. რეალობა ხშირად მწარეა, ხო? რთულია. ფანტაზია კი, ფანტაზია გვთავაზობს მარტივ გამოსავალს, ერთგვარ ზღაპარს. და ეს კანონი სწორედ ამაზე გვეუბნება. ადამიანებს ბუნებრივად იზიდავს ის, ვინც ოცნებებს და იოლგზებს პირდება. რატომ? იმიტომ, რომ სიმართლის მოსმენა ხშირად არავის სიამონებს. სხვადასხვა ასე არის პოლიტიკოსებისა და მარკეტოლოგების ერთ-ერთი უძლიერესი იარაღი. მოგცენ მარტივი პასუხი ძალიან რთულ კითხვაზე. კარგი, ახლა უკვე მესამე სექციაზე ვართ. აქ ასე თქვათ დონეს ვუმატებთ. თუ აქამდე აღქმის კონტროლზე ვსაუბრობდით, ახლა გადავდივართ უფრო პირდაპირ მეთოდებზე. ანუ როგორ ვიპოვოთ ის ფსიქოლოგიური ბერკეტები, რომლებითაც სხვების აზრებისა და ემოციების მართვა შეიძლება. აი 23 კანონი გვეუბნება, რომ აბსოლუტურად ყველას, თქვენც და მეც, გვაქვს ჩვენი აქილეუსის ქუსლი. ეს შეიძლება იყოს რაღაც ფარული კომპლექსი, აუსრულებელი ოცნება ან თუნდაც ღრმა შიში. დაიცით, ეს სისუსტე ფაქტობრივად ადამიანის მართვის პულტივითაა, მაგრამ როგორ უნდა იპოვო? პასუხი მარტივია: ნაკლები ილაპარაკეთ და მეტი დააკვირდით. დააკვირდით, რაზე რეაგირებს ადამიანი ზედმეტად ემოციურად, რა თემას გაურბის, ან პირიქით, რაზე ლაპარაკობს გაუჩერებლად. დამიჯერეთ, გასაღების სწორედ იქ იმალება. კარგი, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ რა ხდება, როცა აშკარად სუსტ პოზიციაში ხართ? წარმოიდგინეთ, რომ თქვენს წინაშე თქვენზე ბევრად ძლიერი მოწინააღმდეგე დგას. როგორ უნდა მოიპოვოთ უპირატესობა ასეთ დროს? პასუხი 29 კანონშია. ამღვრიე წყალი თევზის დასაჭერად. სტრატეგიის მთელი არსი ისაა, რომ გათვლილი პროვოკაციებით მოწინააღმდეგე გამოიყენოთ წყობიდან. იცით რატომ? იმიტომ, რომ როცა ადამიანი გაბრაზებულია, ის კარგავს რაციონალური აზროვნების უნარს და უშვებს სულელურ შეცდომებს. წარმოიდგინეთ მოკრივე, რომელიც მეტოქეს სიტყვიერად ამცილებს, რათა ის აგრესიულ დაუფიქრებელ შეტევაზე გადმოიდეს. და ბუმ, სწორედ ამ დროს იხსნება მისი დაცვა. თავარია თქვენ შეინარჩუნოთ სიმშვიდე, როცა თქვენი მოწინააღმდეგე მას კარგავს. ეს არის გადამწყვეტი უპირატესობა. ახლა კი 42 კანონი, რომელიც ერთი შეხედვით საკმაოდ დაუნდობლად ჟღერს, დაარტყიმ წყემს. და ცხვრის ფარა გაიფანტება. ხომ გენიალურია? ეს პრინციპი იდეალურად ხმის, როგორ უნდა მოაგვარო ჯგუფური პრობლემა. ხშირად მთელი ჯგუფის სიძლიერე და მიმართულება მხოლოდ ერთ ადამიანზეა დამოკიდებული. ხო და ნუ დაკარგავთ დროს და ენერგიას მიმდევრებთან ჭიდაობაში. იპოვეთ გავლენის მთავარი წყარო, ლიდერი და მოახდინეთ მისი იზოლირება ან განეიტრალება. ნახავთ, რომ ამის შემდეგ ჯგუფი როგორც წესი თავისით იშლება. და აი აქ ჩვენი თხრობა, ასე თქვათ, შიგნით ტრიალდება. ეს მეოთხე სექციაა და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია. რატო? იმიტომ, რომ სხვებზე ძალაუფლება უბრალოდ შეუძლებელია საკუთარ თავზე ძალაუფლების გარეშე. ეს არის ყველაფრის საძირკველი. აი მაგალითად 64 კანონი. უბრალოდ დაფიქრდით კოლუმბის მაგალითზე. ის ხომ ჩვეულებრივი მეზღვაური იყო, მაგრამ ესპანეთის სამეფო კარს მოთხოვნები ისეთი თავდაჯერები წაუყენა, რომ მათ ის თანასწორად მიიღეს. ხვდებით, როგორც შენ აფასებს საკუთარ თავს, ზუსტად ისე შეგაფასებენ სხვებიც. ხალხი რეაგირებს არა იმდენად შენს რეალურ სტატუსზე, არამედ იმ თავდაჯერებულობაზე, რომელსაც ასხივებ. და იმახსოვრეთ, საკუთარი ფასის ცოდნა გადამდებია.
მაშ როგორ უნდა მოიქცეთ მეფურად? აი სამი პრაქტიკული რჩევა. პირველი, ყოველთვის მოითხოვეთ მაღარი ფასი თქვენი შრომისთვის. მეორე, იმოქმედეთ ღირსეულად და თავდაჯერებულად. და მესამე, არასდროს დააგნინოთ საკუთარი მიღწევები. იმიტომ რომ როცა თქვენ სცემთ პატივს საკუთარ თავს, ამით სხვებსაც უწესებთ სტანდარტს თუ როგორ უნდა მოგექცნენ. კარგი, ახლა დროზე ვისაუბროთ 35 კანონი. გრინი დროს, ასე თქვათ, სამ ნაწილად ყოფს. პირველია შორი დრო. ეს არის სტრატეგიული მოთმინება, როცა დიდ სურათს ხედავ. მეორეა იძულებითი დრო, როცა მოწინააღმდეგე შენს ტემპს ახვევ თავს და აიძულებ შენს რიტმში იცეკვოს. და მესამეა ბოლო დრო. ეს არის გადამწყვეტი მომენტის შეგრძნების უნარი, როდის უნდა დაარტყა. და ერთი რამ დაიმახსოვრეთ, აჩქარება თითქმის ყოველთვის სისუსტის ნიშანია, მოთმინება კი ძლიერების. და 47 კანონი. იცოდე, როდის უნდა გაჩერდე. იცით რომელია ყველაზე სახიფათო მომენტი? გამარჯვების მომენტი. სწორედ მაშინ, როცა ეიფორიაში ხართ, ადრენალინი გიჩქებთ, აი მაშინ უშვებენ ყველაზე დიდ შეცდომებს. ისტორია სავსეა ისეთი ლიდერების მაგალითებით, ნაპოლეონი ავიღო თუნდაც, რომლებმაც ყველაფერი დაკარგეს ზრუნავად იმიტომ, რომ გამარჯვების მერე ვეღარ გაჩერდნენ. იმის ცოდნა თუ როდის უნდა თქვა საკმარისია, ეს უკვე უდიდესი სიბრძნეა. და აი მივადექით კულმინაციას. ძალაუფლების ყველაზე მაღალი, ყველაზე დახვეწილი ფორმა. რა არის საბოლოო სტრატეგია? პარადოქსულად, საბოლოო სტრატეგია ისაა, რომ არ კონდეს არანაირი ხისტი ფიქსირებული სტრატეგია. ეს არის 49 ბოლო კანონი. ალბათ ყველას გსმენიათ ბრიუს ლის ცნობილი ფრაზა: "იყავი წყალი, ჩემო მეგობარო." ეს ზუსტად იგივე იდეაა. დაფიქრდით, წყალს ხომ არ აქვს საკუთარი ფორმა, ის იღებს იმ ჭურჭლის ფორმას, რომელშიც მოათავსებ. მას შეუძლია იყოს მდორე და მშვიდი ან გამანადგურებელი ცუნამი. და თუ შენს მტერს არ შეუძლია შენი ფორმის დანახვა, ის ვერასდროს იქნება მზად შენი შემდეგი სვლისთვის. საბოლოო ჯამში ხომ იცით, ერთადერთი მუდმივი რამ ამ სამყაროში ცვლილება და ნამდვილი ძალაუფლება სწორედ მას ერგება და არა ებრძვის. გახსოვდეთ, ერთ კონკრეტულ გეგმაზე ხისტად მიჯაჭვულობა უბრალოდ დაუცველს გხდით. და აი ჩვენი დღევანდელი საუბრის დასასრულს მინდა დაგიტოვოთ ეს ერთი კითხვა. საბოლოო ჯამში რა არის ნამდვილი ძალაუფლება, სხვების კონტროლის უნარი თუ საკუთარი თავის კონტროლის დისციპლინა? ფიქრობ, ამაზე დაფიქრება ნამდვილად ღირს.